უნდა კითხო ერთი რამ, შეყვარებული ხარ? დეტექტორი მეკითხება ამას? მე გიკითხები ჯერ და მე ნახო თუ საჭირო გახდება. საჭიროების შემთხვევაში კარგი, არ პასუხობს. მოდი ახლა დეტექტორით გადავამოწმოთ. ეს არის მეათე შეკითხვა და თუ კი მოვიპოვებთ აღიარებას, გამოვარო ექსკლუზივი გვაქვს. სიჩუმე, მეათე შეკითხვა. შეყვარებული ხართ? კი. ეს პასუხი არის. დედა ძალიან სერიოზულად გიყურებს ამას. იმუქრება. აგავა. ვაი. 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 მე ჩემი წუხილი მაქვს და ვიტყვი რატო. ყველას თავისი აწუხებს, ესე იგი ჩემი პირადი ცხოვრება. ანუ რა გინდა ხარა? მოჭახი და მიგრია. მე არაფერი არ მინდა, უბრალოდ სიცრუე დაფიქსირდა. დაიჯერე? არა, არა. დაიჯერე? არა. მაშინ გავაგრძელოთ თამაში. გამორიცხული. რა თქმა უნდა, გავეხუმრეთ. როგორ გავწიწვდი? ყველაფერი გაწიწვდა. ჩემთან ერთად. შეიძლება ნამდვილი პასუხი სიცრუე იყოს და დავიწყოთ. სიმართლე. იმოც. აი. ესე იგი, ეს ღამის შოუ რაღაცა საოცრებაა. გიორგი პირველად ჩვენთან აღიარა, რომ ის იყო შეყვარებული. ველოდებით მის მომავალს დაოჯახებას და ასე შემდეგ. ახლა შენ აღიარე ეს, დედისთვისაც მოულოდნელი იყო. მოგვიღები ჩქარა რა ხდება. დედისთვის მოულოდნელია ის ფაქტი, რომ ზოგადად მევსაუბრო პირად ცხოვრებაზე, იმიტომ რომ არასდროს არსად არ ვლაპარაკობ. მოდი, ისაუბრე პირველად. არ. არა? აი ეს საუბარი არ მსურს ამ თემაზე და ამ ყველაფრის გაშლა, ფაქტი ის რომ შეყვარებული ვარ. სახეზეც მეტყობა გაწითლებაზე. აბა რატო მოხვედი ბაბი? ის რომ გაიგე თელმა ქვეყანამ, რაც არასდროს არ გაუგიათ ჩემგან, რომ მე ვარ შეყვარებული. რატო მალავს ბაბი კირკიტაძე შეყვარებულს? კარგი, დატო. მე შეგეკითხა მაშინ ესეთ რამეს. რა კითხოს მას? სანამ შენ ცოლს მოიყვანდი, იცნობ და საზოგადოება შენს მეუღლეს. როგორც შენ შეყვარებულს. კი. არა, ესე ძალიან არისო. ესე ძალიან რამე ქნეხა მეც. ხო, ეხლა გინდა რომ მე დავდგე და ჩემი ამბავი სწრაფად მოხდა და შენ მე რამდენი ხანია რა შეყვარებული ხარ? დიდი. ოო, მithumetes. მაგრამ შუმორც მუნევარო და არ ეცეს თვალი დაანებე. ხო, ზუსტად მაგითო. მართლა გულწრფელად აი რამდენი ცნობილი ადამიანი თავის პირად ცხოვრებაზე საჯაროდ ყვებოდა, ყოველთვის რაღაცნაირად ისე უმეტეს შემთხვევაში ეს ურთიერთობები რაღაცნაირად იშლება. მის ადამიანები ვის უყურებენ გადაცემას როა ის ბაბი მოწონთ უყვართ, ეხა იქ აუ დაკავებული ყოფილა და დაკავებული ყოფილა დაუარტებ რეიტინგი და გავუშვებ გადაცემიდან თუ რა. არა, რას ლაპარაკობთ კაცო ახლა? მაგას დავი ლაპარაკობ რომ შეიძლება. მარტო მაგითო მიყურებენ, ანუ მე ესე გამოდის. არა, არა, ნუ ეხა ძალიან ასე მაინც უყურებენ, კიდევ 100 წელი. შეყვარებული ხო გათხოვილი ხო არ არის? გათხოვილი.